მოგესალმებით, ეს გადაცემა ავტოლოგია. მე მისი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. როგორ ელეგანტურადაც ეხლა მე ვარ ჩაცმული, ისეთ ელეგანტურ ავტომობილზე მინდა გესაუბრო. დღევანდელი გადაცემის თემა Mercedes-Benz C-კლასია. ათასცხრაასსამოცდაათიანი წლებიდან Mercedes-მა გადაწყვიტა ახალი მოდელის შექმნა, რომელიც W123-ის დიაპაზონის ქვემოთ იქნებოდა. მათი მთავარი იდეა იყო ის, რომ თუ მსოფლიო ეკონომიკა გაუარესდებოდა, ამისთვის მზადყოფილიყვნენ. 80-იანი წლების დასაწყისში მათ დაიწყეს მუშაობა 190-ზე, რომელიც BMW-ს მესამე სერიების კონკურენტი იქნებოდა. 1982 წელს Mercedes-მა გაგვაცნო მსუბუქი ხუთმგზავრზე გათვლილი კომპაქტური 4-კარიანი სედანი, წინ ძრავით და უკანა წამყვანი თვლებით, 190 W201 კუზაოს ნომრით. დიზაინერი იყო ბრუნო საკო, რომელიც Mercedes-ის კომპანიაში მუშაობდა 1975 წლიდან 1999 წლამდე. 190 წარადგინეს პარიზის ავტოსალონში 1982 წელს. მას 11 წელი უშვებდნენ და ამ დროის მანძილზე 2 მილიონამდე ეგზემპლარი შეიქმნა. ასევე 1983 წელს ფრანკფურტის ავტოსალონში წარადგინეს performance მოდელი 190 2 და 3 16 კლაპნიანი ძრავით. 190-ები გამოდიოდა როგორც ბენზინის, ასევე დიზელის ძრავით. რაც კიდევ მინდა ვახსენო, რომ ძალიან კარგია, როცა ავტომწარმოებელი დიდ არჩევანს გთავაზობს ძრავის კუთხით. 190-ის პირდაპირი კონკურენტი იყო BMW M3 Sport Evolution. აშკარა გახდა, რომ Mercedes-ის 2.5 16 კლაპნიან მოდელს უფრო მეტი ძალა სჭირდებოდა. სწორედ ამიტომ 1999 წლის მარტში 190E2.5 Evolution-ის დებიუტი შედგა ჟენევის ავტოსალონში. მას უწოდეს Evo 1. ასევე მასზე დამონტაჟებული იყო უკანა სპოილერი და ჰქონდა უფრო ფართო საბურავის თაღები. მრავალი ცვლილება განიცადა, როგორიცაა მუხრუჭები, დაკიდების სისტემა. ამ დროს ყველა ავტომწარმოებლის მიზანი იყო ერთი, რომ შეექმნათ ევოლუციური მანქანები, რომლებიც უფრო ეფექტურები იქნებოდნენ ტრასის გარშემო. Evo 1 გამოიმუშავდა 202 ცხენი ძალას. მას ჰქონდა უფრო მოკლე გადაცემათა კოლოფი, რაც კიდევ უფრო ძლიერ სხდიდა. Evo 1-ის მხოლოდ 502 ერთეული შეიქმნა DTM-ის წესების შესაბამისი. იმ მომხმარებლისთვის, ვისაც კიდევ უფრო მეტი პერფორმანსი სურდათ, AMG-ის ვარიანტი ხელმისაწვდომი იყო, რომელსაც ჰქონდა უფრო დიდი ძრავი, მეტად მგრძნობიარე ანთების და საწვავის მართვის სისტემა და ასევე გაუმჯობესებული შემშვები და გამშვები სისტემები. საბოლოო შედეგი იყო 30 ცხენით მეტი, რამაც მთლიანობაში 232 ცხენის ძალას მიაღწია. 1990 წელს ჟენევის ავტოსალონში წარადგინეს 190E2.5 Evolution 2. Evo 2-ში მოთავსებული იყო მწკრივში 4-ცილინდრიანი 2.5 ლიტრი მოცულობის ძრავი, რომელიც 232 ცხენის ძალას და 255 ნიუტონ-მეტრს გამოიმუშავებდა. Evo 2-ის მოდიფიკაცია იყო ძარის რადიკალური ნაკრები, რომელიც პროფესორ რიჩარდ ეპლერის შექმნილია. დიდი რეგულირებადი უკანა ფრთა, უკანა შუშის სპოილერი და Evo 2-ის 17-იანი მსუბუქი დისკები. ეს ყველაფერი აეროდინამიკას ემსახურებოდა. Evo 2-ს ჰქონდა უმოკლესი წარმოების დრო 190-ის მოდელებიდან. მისი წარმოება დაიწყო 1990 წელს და დასრულდა 1991 წელს. ხოლო რაც შეეხება AMG-ს 190-ს, E3-2 AMG იყო პირველი მოდელი, რომელიც AMG-ს როგორც ავტორიზებული გადამყიდველის სახელით გაიყიდა და ასევე Mercedes-ის გარანტიით. დამზადდა დაახლოებით 200 ეგზემპლარი, შავი ან ვერცხლისფერი. მათი მაქსიმალური სიჩქარე 253 კმ/სთ აღწევდა. ისინი ძალიან ძვირიღი და დაახლოებით $95,000. ეს დაახლოებით ის თანხა არის, რასაც ერთ ვიდეოში გამოვიმუშავებ. 1986 წელს დაიწყეს 190-ის მემკვიდრის დიზაინზე მუშაობა. საპროექტო სამუშაოები დაიწყო 1987 წელს. 1989 წელს შეირჩა საბოლოო დიზაინი, რომელზეც მურად გუნაკმა იმუშავა. 1993 წლის მაისში გამორჩდა პირველი C-კლასი W202 კუზაო, ჩვენთვის ნაცნობი როგორც შარლოტა. სტილი გადატანილი იყო W201 კუზაოდან, მაგრამ ამჯერად უფრო გლუვი ფორმები და მრგვალი, დახვეწილი დიზაინი ჰქონდა. C-კლასის სედანი კომპანიის საწყისი მოდელი იყო 1997 წლამდე, სანამ Mercedes-მა A-კლასი გამოუშვა. C-კლასში იყო 4-ცილინდრიანი ძრავების ოჯახი, სახელწოდებით M111, C-180, 1.8 120 ცხენის ძალით, C-200 2.0,
134 ცხენიზალით და C220 2 და 2 158 ცხენიზალით. C280 იყო მაღალი კლასის მოდელი, 4 სარქველი თითო ცილინდრზე, წკრივში 6 ცილინდრით, რომელიც 190 ცხენიზალს გამოიმუშავებდა. 4 ცილინდრიანი დიზელის მოდელები აღჭურული იყო იგივე OM601 2 და 0 და 2 და 2 ლიტრი ვერსიებით. დიზელის მრავალი ვარიანტი გაიყიდა ტაქსებად, ეკონომიურობის და საიმედოობის გამო. ასევე იყო უფრო ძლიერი OM605 5-ცილინდრიანი ძრავები, რომლებიც ხელმისაწვდომი იყო C250D და ტურბო C250TD ფორმებით. ტურბო დიზელის გამოშვება 1995 წელს დაიწყეს, რაც სიახლეა ძრავის დიაპაზონში ამ წლიდან. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო M111 წკრივში 4 ცილინდრიანზე გამოჩნდა კომპრესორიანი ვერსია C220, რომელიც 190 ცხენიზალას გამოიმუშავებდა. 50 წლის შემდეგ Mercedes-მა პირველად გამოიყენა Supercharger-ის ტექნოლოგია. იტალიის და პორტუგალიის საგადასახადო კანონის გამო ამ ქვეყნებისთვის აღნიშნული მოდელები გამოდიოდა უფრო პატარა ძრავით, 2.0 ლიტრი C200 კომპრესორი. 1997 წლის დიზელის მოდელები OM611 აღიჭურა საერთო სარკინიგზო პირდაპირ ინექციის სისტემით, Bosch-თან ერთად შექმნილი. ახალ მოდელს უწოდეს C220 CDI. ყველას გსმენია უეჭველი, რომელიც C220-თან შედარებით უფრო ეკონომიური იყო და ასევე ნაკლები გამონაბოლქვით. გამოიმუშავებდა 30 ცხენიზალით მეტს. ასევე მწკრივში 6 ცილინდრიანი შეცვალა V-ტიპის ოჯახმა M112-მა. ახალ ძრავებს SOHC-ის თავები ჰქონდა წინა DOHC-ის ნაცვლად. თითო ცილინდრზე კი 3 სარქველი 4-ის ნაცვლად. 4 ცილინდრიანი C230 შეცვალა C240-მა და წკრივში 6 ცილინდრიანი C280 კი V-ტიპის 6 ცილინდრიანმა C240-მა. C240-ის ამ ცვლილებამ შეამცირა გამონაბოლქვი და საწვავის ხარჯი. ასევე მოემატა ცხენიზალა 4-ით. წარმოების ბოლო 4 წლის განმავლობაში W202-მა ამ ძრავის არჩევანში რამდენიმე ცვლილება მიიღო. 1998 წელს დაემატა 2.2 ტურბოდიზელის ნაკლებად მძლავრი ვერსია, სახელწოდებით C200 CDI. 2000 წელს C240-ის მოცულობა გაზარდეს 2.6-ამდე, მაგრამ ცხენები იგივე დარჩა 168. ეხლა კი გადავიდეთ შარლოტას AMG მოდელებზე. 1995 წელს C-კლასმა მიიღო პირველი პერფორმენს მოდელი C36 AMG. ახალი 6 ცილინდრიანი, რომელიც შეიქმნა AMG-სთან და Tuning House-თან ერთად, რომელიც მოგვიანებით გახდა Mercedes-ის შვილობილი კომპანია. 3.6 ლიტრიან ძრავს ჰქონდა 276 ცხენიზალი და 385 ნიუტონ-მეტრი. აღსანიშნავი ფაქტია, რომ მოგვიანებით AMG-მ განაცხადა, რომ რადგან ძრავა ხელით იყო აწყობილი, შესაძლოა ცხენიზალები ოდნავ განსხვავებული ყოფილიყო. მისი აჩქარება 0-დან 100-მდე 5.9 წამი იყო, ხოლო მაქსიმალური სიჩქარე ელექტრონულად შეიზღუდა 250 კმ/სთ. შეუზღუდავი მაქსიმალური სიჩქარე 272 კმ/სთ დაფიქსირდა. ჯამში 5200 C36 AMG შეიქმნა. 1997 წლის ბოლოს, აწ უკვე 1998 წლის მოდელი AMG-მ გამოუშვა ახალი C43 AMG, რომელშიც 8 ცილინდრიანი ძრავი მოათავსა და გამოიმუშავდა 306 ცხენიზალას. M113 V-ტიპის 8 ცილინდრიანი, რომელიც პირველად W210 E430 მოდელზე გამოჩნდა. C43 იყო პირველი C-კლასი, რომელიც აღიჭურა 8 ცილინდრიანი ძრავით. ასევე სამუხრუჭე სისტემა აღებულია W210 E45 AMG-დან. წარმოიდგინეთ, ძალიან მაგარია. 2000 წლის მოდელზე ნახეთ საჭის ელექტრონული რეგულირება და ტიპტრონიკის კოლოფი. C43-ს უშვებდნენ 2 წელზე ცოტა მეტი ხნის განმავლობაში, 2000 წლის გაზაფხულამდე. ჯამში 2400 ერთეული გაიყიდა. მე მაგალითად ძალიან მომწონს შარლოტას კუზავა, რომ ყოველდღე აუცილებლად სპორტულ ამორტიზატორებს და რამე კაი დისკებს დაუყენებდი და კაპოტს და საბარგულს გავაშავებდი აუცილებლად. გადავიდეთ C-კლასის მეორე თავაბაზე. ის იწარმოებოდა 2000-2007 წლებში. W203 კუზავის დიზაინზე მუშაობა 1994 წელს დაიწყეს. საბოლოო დიზაინი 1995 წლის დეკემბერში აღმასრულებელი საბჭოს მიერ დადასტურდა. ტესტირება დაიწყო 1997 წელს. მასში მოთავსებული იყო მწკრივში 4 ცილინდრიანი და V-ტიპის 6 ცილინდრიანი ძრავები და ასევე 4 ან 5 ცილინდრიანი დიზელის ძრავებით, რომელთა უმეტესობა W202-დან იყო აღებული. მაგრამ C320 იყო ექსკლუზიური ძრავი.
რომელიც 218 ცხენის ძალას გამოიმუშავებდა. C-კლასის კუპეს დებიუტი 2000 წლის ოქტომბერში შედგა და გამოვიდა 2001 წელს. ეწოდა C-კლას Sport Coupe. კუზავს ნომრით CL203. ასევე C240-ზე და C320-ზე მომხმარებელს შესთავაზეს 4-ვე ან უკანაწამყვანთვლიანი ვერსიები. Sport Coupes 230,000 ერთეული შეიქმნა 2008 წლამდე ბრემენის ქარხანაში და ბრაზილიაში. ის იყო 18 სანტიმეტრით მოკლე, ვიდრე სედანი. ამავდროულად ჰქონდა იგივე დაშორება საბურავიდან საბურავამდე, როგორც C-კლასს. ასევე გამოდიოდა პანორამული ლუქით, სურვილისამებრ და ფუნქციურად დატვირთულ სპოილერთან ერთად. არაფერს ვერჩით C-კლასის კუპეს, მაგრამ ფიქრობ ამ პერიოდის CLK-ს მოდელი უფრო მეტად მიმზიდველი იყო. AMG ვერსია გამოჩნდა უახლესი C32 AMG. სასწაული რაღაცა, რომელსაც 354 ცხენის ძალა ქარხნულად ჰქონდა. 0-დან 100-მდე 5.2 წამი სჭირდებოდა. მაშინ მოთავსებული იყო V-ტიპის 6-ცილინდრიანი კომპრესორიანი ძრავი, რომელიც ძალიან გამძლე აღმოჩნდა, რამაც ფანებში დიდი პოპულარობა გამოიწვია, რადგანაც მის კონკურენტ BMW-ს M3 სტოკზე ასრებდა. დაიჯერეთ, ასრებდა. ასევე იყო C30 CDI AMG, დიზელის პერფორმანს მოდელი, რომელსაც 231 ცხენის ძალა და 540 ნიუტონმეტრი ჰქონდა. საწვავის მოხმარება 8 ლიტრი. ქალაქში 2004 წლის დასასრულს განახლდა W203-ის კუზავი და ასევე უკვე AMG-მ C-კლასში შემოგთავაზა C55, 5.4 V-ტიპის 8-ცილინდრიანი ძრავი, 367 ცხენის ძალით და 510 ნიუტონმეტრით. ამ ცხოველს 0-დან 100-მდე ასაჩქარებლად 4.9 წამი სჭირდებოდა. C55-ს ჰქონდა უფრო გრძელი ცხვირი. აქ სხვა შემთხვევაში ამ ხელაძრავს ვერ მოათავსებდნენ. ნურბურგრინგზე C55 15 წამით უფრო ჩქარი იყო, ვიდრე C32. მან შეძლო გაევლო ეს გზა 8 წუთსა და 22 წამში. W204 არის C-კლასის მესამე თაობა. მას აწარმოებდნენ 2007-2014 წლებში. ის გამოდიოდა როგორც უკანა, ასევე ყველა წამყვანი თვლის ოფციით. ქვემო მოდელებში შედიოდა C200 კომპრესორი, C230, C280, C350, C220 CDI და C320 CDI. წარმოებამ მიაღწია 2.4 მილიონზე მეტს მსოფლიოში და W204 იყო ბრენდის ყველაზე გაყიდვადი მანქანა იმ დროისთვის. აქ მინდა ვახსენო Mercedes-ის პაკეტები: კლასიკი, ელეგანსი, ავანგარდი და AMG. ავანგარდმა მომხმარებელს შესთავაზა ლივერპულის ქსოვილის ან ვინილის სავარძლები, ან სურვილისამებრ ტყავი. ავანგარდი ასევე გამოირჩეოდა სპორტული აბლიცოკით, სამქიმიანი საჭით, AMG კორპუსით და უფრო დიდი დისკებით. W204-ში ვიხილავთ 4-ცილინდრიანი ბენზინის და დიზელის ძრავების ასორტიმენტი. ასევე 3.5 ლიტრიანი V-ტიპის 6-ცილინდრიანი ბენზინი და 3.0 V-ტიპის 6-ცილინდრიანი დიზელის ძრავა. AMG ვარიანტი იყო C63, რომელშიც მოთავსებული იყო 6.2 ლიტრიანი V-ტიპის 8-ცილინდრიანი ატმოსფერული ბენზინის ძრავი. ყველა მოდელი გარდა C63 AMG-სა ხელმისაწვდომია როგორც უკანა, ასევე ყველა წამყვანი თვლით, ანუ 4MATIC. და C63 გამოდიოდა მხოლოდ უკანა წამყვანი თვლით. მასში ასევე მოათავსეს 7-ინჩიანი TFT მონიტორი, რომელსაც GLK და A-კლასი იზიარებენ. 2010 წლის მოდელებს შეეცვალათ სანისლე განათების ნათურები და დაუყენდათ LED განათება. C-კლასში შემოგთავაზეს სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს სიარულის ხარისხს ჰიდრომექანიკის საშუალებით, ანუ აანალიზებს საგზაო პირობებს და მართვის ჩვევებს და შემდეგ უკვე არეგულირებს დაკიდების პარამეტრებს, რათა უზრუნველყოს ბალანსი კომფორტსა და სისწრაფეს შორის. Super.
Formatic მოდელები იწყობოდა 2007-2014 წლებში, 7 G-Tronic ავტომატურ გადაცემათა კოლოპთან ერთად. Formatic-ის შემთხვევაში 4-ვე თვალი მუდმივად აქტიურია. მისი გადანაწილება კი 55 წინ, 55 უკან გახლავთ. დავამატებ იმას, რომ მის წინა მოდელს W203-ს 10 თავით მირჩევნია ვიზუალის მხრივ, როგორც კუპე, ასევე სედანი. ფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილი შედევრი. აი, არ ვიცი, ინტერიერიც და ექსტერიერიც ბევრად დახვეწილია და ფიქრობ Mercedes-ის შესანიშნავი ქმნილებაა ამ კუზაოს დიზაინი, რის გამოც Peter Pfeiffer-ს უღრმეს მადლობას ვუხდი. გადავიდეთ W205 კუზაოზე, რომლის გამოშვებაც 2014 წელს დაიწყეს და არის უმაგრესი ავტომობილი. ამ წლებში Mercedes-მა გადაწყვიტა, რომ დაემსგავსებინა თავისი მოდელები ერთმანეთისთვის, ანუ S-კლასი, E-კლასი და C-კლასები. ძრავის არჩევანი ძალიან ბევრია. ყურადღებას გავამახვილებ C63-ზე, რომელიც გამოუშვეს ორი პაკეტით. C63 4-დან 0 ლიტრი მოცულობის ძრავით, რომელიც გამოიმუშავებს 476 ცხენზალას და C63 S-ი, რომელიც იზიარებს იგივე ძრავს. ამ შემთხვევაში გამოიმუშავებს 500 ცხენზალას. აჩქარებაში განსხვავება ცირია. 0-დან 100-მდე C63S ჭირდება 4 წამი, ხოლო C63-ს 4.1. ასევე AMG-ის მოდელი გამოუშვეს C43-ით, რომელსაც აქვს 3-დან 0 6 ცილინდრიანი ძრავი და გამოიმუშავებს 367 ცხენზალას. ძალიან კარგია. 9 G-Tronic კოლოფის დახმარებით ჩქარდება 4.7 წამში. 2018 წელს გაუკეთეს facelift-ი და შემოქთავაზეს ინტერიერი, რომელიც ნამდვილი შედევრია. არ ვიცი, რა უნდა გააკეთონ მომავალში ამაზე უკეთესი. მათ ასევე შეცვალეს ექსტერიერის დეტალებიც. დახვეწილი და ელეგანტური C-კლასი კიდევ უფრო მეტად დაიხვეწა. 2021 წელს წარადგინეს ახალი კუზაო W206, რომელიც გაყიდვაში ჯერ არ ჩაუშვიეთ. და არც C63-ის ვერსია წარუდგენიათ. C63-ში დაანონსდა, რომ იქნება 4 ცილინდრიანი plug-in hybrid სისტემა. მაგრამ გვპირდებიან, რომ ახალი C63 გამოიმუშავებს 600 ცხენზალას და იქნება 4-ვე წამყვანთვლიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ ექნება საოცარი აჩქარება. მე მაგალითად ამ ავტომობილზე დიდი იმედებს ვამყარებ, რომ იქნება ღირსეული მემკვიდრე. დაგვიწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. დღევანდელი გადაცემაც დასასრულს მივახლოდა. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. ეს გადაცემა ავტოლოგია. მე მისი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რათა უფრო მეტი საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ. დროებით. ჩაო. Thank you.